საღამშვიდობისა, ძვირფასო მეგობრებ, ჩვენო მაყურებლებო. დაგლოცოთ და გაგახაროთ უფალმა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს მარხვის განზოგება გახლავთ. განზოგება ძველ ქართულად ნიშნავს გაშუალედებას, ანუ დღეს დღევანდელი დღე გახლავთ ზუსტად შუა წელი მარხვისა, როდესაც ჩვენ ნახევარი მარხვისა უკვე გავლიეთ. დღესაც მსახურება მქონდა მე პირველ შეწირული და მაშინაც ვისაუბრე ამასთან დაკავშირებით და მინდა ახლა თქვენს გითხრათ, რომ ნახევარი მარხვა მიილია უკვე, თუ მოსამზადებელი კვირებიანად დავთვლით უკვე ძალიან დიდი დრო არის გასული და სულ დაახლოებით ორ კვირა ნახევარი არის დარჩენილი მარხვის ძირითადი პერიოდის დასრულებამდე, რის შემდეგაც რჩება შემდეგ უკვე ერთი კვირა, რომელიც ცალკე მარხვად არის მიჩნეული ეკლესიაში, რომელსაც ჩვენ ვნების შვიდეულს უწოდებთ. ვინც აქამდე არ მარხულობდით რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო, მე მინდა გითხრათ და ეხლაც მოგიწოდოთ, რომ ეხლაც არ არის გვიან, თუ კი გადაწყვეტილებას მიიღებთ და დაიწყებთ მარხვას. ვინც მარხულობდით, მაგრამ არახართ კმაყოფილი მაინც ადამიანის თქვენი მარხვის ხარისხით, ეცადეთ, რომ დღეის შემდეგ ამოასწოროთ და უფრო გულმოდგინედ იმარხულოთ, ვიდრე აქამდე მარხულობდით. იცოდეთ, რომ ის დარჩენილი დრო, რაც დარჩა მარხვისა, კიდე უფრო სწრაფად გაირბენს, ვიდრე ის დრო გავიდა, რომელიც აქამდე უკვე გაილია. და ეს ყველაზე საოცარი და ნაყოფიერი პერიოდი ადამიანისა იმისთვის, რომ რაღაცა გარკვეულ სულიერ ღვაწლს, რაღაცა სულიერ სიმაღლეს მიაღწიოს გარკვეულს თავისი სულიერი ღვაწლით, შეიძლება გაუფრინდეს ისე ფუჭად. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, მე სულ ამბობ ხოლმე და არაერთხელ ხსმენია ჩემგან, უბრალოდ დღესაც გაგიმეორებთ, რომ თუ გინდათ, რომ თქვენი მარხვა იყოს ნაყოფიერი, ყოველთვის მარხვის დაწყების წინ, და ეს ეხლაც არ არის გვიან, კიდევ ერთხელ ვამბობ, დაისახეთ ხოლმე მიზნად კონკრეტული მიზანი, კონკრეტული ცოდვა ამოიღეთ ხოლმე მიზანში და სთხოვეთ უფალს, რომ შეგეწიოთ აი ამ ცოდვასთან ბრძოლაში და გამარჯვებაში. და მე დარწმუნებული ვარ, რომ კაცმოყვარე ღმერთი აუცილებლად შეისმენს თქვენს გულმოდგინებას და აუცილებლად დაგეხმარებათ, რომ დაძლიოთ ესა თუ ის ვნება და ცოდვიანი მიდრეკილება. თორემ იცოდეთ, რომ დადგება ძალიან მალე აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და თქვენ სამწუხაროდ შეიძლება არ აღმოგაჩნდეთ ის შინაგანი სულიერი აღფრთოვანება და სიხარული, რომლითაც უნდა ხვდებოდეს ნებისმიერი ქრისტიანი უფლის ბრწყინვალე აღდგომას, და შეიძლება თქვენთვის აღდგომის უბრწყინვალესი და უდიადესი დღესასწაული გადაიქცეს მხოლოდ და მხოლოდ გასტრონომიულ დღესასწაულად. და ამიტომ ეს ტრაგედია რო არ დაგვემართოს, მე კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ და მოგიწოდოთ, რომ სულიერად მოიმართეთ ჩემო ძვირფასო, სულიერად მოიმართეთ და იცოდეთ, რომ აუცილებლად დიდი იქნება თქვენი სიხარული აღდგომის ჟამს, და იგრძნობთ, რომ მარხვის შემდეგ იმაზე თუნდაც ცოტათი უკეთესები გახდით, ვიდრე მანამდე იყავით, სანამ მარხვა დაიწყებოდ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს და ჩვენს დღევანდელ თემას, მოგეხსენებათ, მე კიდევ ერთხელ ბოდიში მოგიხდით, რომ წინა ოთხ შაბათი გამიცდა რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო, ქალაქში არ მოყოფებოდი მე და გვიან მომიწია ძალიან დაბრუნება. იცით თქვენ, რომ ჩვენ უკვე დასასრულისკენ ვარდ გასული, ფაქტიურად სულ რაღაცა ერთი ორი შეხვედრა დაგვჭირდა და დავასრულებთ ჩვენ ივანე ღვთისმეტყველის, ივანე მოციქულის სახარებას, რომელსაც ივანე ოქროპირის უდიდესი განმარტებელის ყველა დროის საუკეთესო ეგზეგეტის, ანუ განმარტებელის განმარტებებით გავდივართ და შეგახსენებთ, რომ ჩვენ წინაზე წავიკითხეთ სწავლებას ეხლაზე მოთმინებისათვის და ვნებათათვის. ნახეთ მკვდრეთით ამდგარი უფალი, როგორ ეცხადება მოციქულებს, მანამდე მარიამ მაგდალინელს, გამორჩეულს დედათა შორის,
ნახეთ, როგორ ეცხადება მოციქულებს ტიბერიის ზღვაზე, როდესაც თევზაობენ და აი დღესაც სწორედ აი ეს პასაჟი გრძელდება, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო, რომელიც თქვენმე დარწმუნებული ვარ, ვინც სისტემატიური და აქტიური მრევლი ბრძანდებით ეკლესიისა შაბათს აღამოს არაერთხელ მოგისმენიათ ეს სახარება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ კვირა დღე აღდგომის ტოლფასი დღესასწაულია და ყოველ შაბათს აღამოს, რომელიც კვირის მსახურებას ეკუთვნის, იკითხება ხოლმე სააღდგომო საკითხავები. და ეს სააღდგომო საკითხავები დაყოფილი არის 8 ხმად და ციკლურად მეორდება მთელი წლის განმავლობაში. 8 საკითხავი, სააღდგომო საკითხავი, ანუ ეს არის ის მონაკვეთები, ამონარიდები სახარებიდან, სადაც საუბარი არის იმაზე, თუ მკუდრეთით აღდგომის შემდეგ რა მოიმოქმედა უფალმა და რა კონტაქტი ჰქონდა მას თავის მოციქულებთან. აი ეს სახარებები, 8 ეპიზოდი არის შერჩეული 4 სახარებიდან, მორიგეობით იკითხება მთელი ლიტურგიული წლის განმავლობაში და ერთ-ერთი საკითხავი სწორედ ეს არის, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს სასაკითხი. როდესაც აი სწორედ იმ თევზაობის შემდეგ, როდესაც სხედან უფალი და მოციქულები ნაპირზე, სადაც უფალი გაუმასპინძლდება მათ თევზით, შემწვარი თევზით, ძალიან საინტერესო საუბარი არის შემდეგ უკვე უფალსა და პეტრე მოციქულ შორის და მოგვიანებით შემდეგ უკვე ეხება ეს ყველაფერი ივანე მოციქულსაც. მოდი ვნახოთ, ბევრი რო არ ვისაუბროთ. რას გვეტყვის ღირსი მამა ივანე ოქროპირი. დავითარცა ისადივნეს რქვა იესო სიმონ პეტრეს. ანუ გაუმასპინძლდა მათ უფალი, მათ შეწვეს ის თევზიც, რომელიც თვითონაც ჰქონდათ დაჭერილი უფლის კურთხევით, გახსოვთ ალბათ. და როდესაც დანაყრდენო, როდესაც ისადილესო, გეუბნება მოციქული, რქვა იესო სიმონ პეტრეს. სვიმონ იონაისო, გიყვარმეა უფრო ის ამაცა. რქვა მას პეტრე, ჰე უფალო, შენ იცი, რამე თუ მიყვარს შენ. მე მინდა შეგახსენოთ, სულ რამოდენიმე დღის წინანდელი ამბავი, როდესაც სანამ უფალს ჯვარზე გააკრავდნენ, პეტრემ გამოიდო თავი და უთხრა უფალსო, უფალო, ყველამ რომ მიგატოვოს, და ამ ყველაში მოციქულებიც იგულისხმებოდა, ეს ნიშანდობლივია, მე შენ არასოდეს არ მიგატოვ. მე რომ ჩემი სულის, ჩემი სიცოცხლის გაწირვაც მომიწიო შენს გამო, მე ამისთვისაც მზადა ვარ. სული ჩემი შენთვის დავდვა. ძველქართულად ესე ჟღერს პეტრეს პათოსი. რასაც მოყვა უფლის რეპლიკა და ეუბნება უფალი მას, რომ სწორედ შენ იქნები პეტრე, რომელიც ამაღამ, აი ეხლა სულ რამოდენიმე საათში, სიკვდილის შიშის გამო მამლის ყივილამდე სამგზის უარმყოფ, სამგზის უარყოფ ჩემთან საერთოდ რაიმე კონტაქტსა ნაცნობობას. რაზეც პეტრე, რა თქმა უნდა, რჩება შეურაცხყოფილი, ნაწყენი, მაგრამ სულ ცოტა ხანში მას უფლის მიერ ნაწინასწარმეტყველები აუხდება და მე ადრეს გითხარით, როდესაც ვკითხულობდით ამ პასაჟს, ლუკა მოციქულს აქვს მხოლოდ და მხოლოდ დაფიქსირებული ის, რომ როდესაც მესამედ უარყო პეტრემ და ამ დროს მამალმაც იყიულა, უფალმა გამოხედა პეტრეს და თვალი თვალში გაუყარა და გითხარით, რამძიმე მდგომარეობაში ჩავარდებოდა მეთქი პეტრე, ალბათ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ მეთქი, თუ რა რთული იქნებოდა მისთვის ეს მზერა. და წერია კიდევაც, რომ გამოვიდა გარეთ და ტიროდა მწარედ. რა თქმა უნდა, ძალიან მწარე და ძალიან მტკივნეული იქნებოდა პეტრესთვის ეს ყოველივე, როდესაც გაახსენდებოდა სულ 2-3 საათის წინანდელი უფლის ნათქვამი.
და თავისი დაქადნება. მე გესაუბრეთ იმასთან დაკავშირებითაც, თუ რა განსხვავებაა პეტრესა და იუდას სინანულს შორის. თუ რატომ დაემართა იუდას ის, რაც დაემართა და თუ რატომ გადაიტანა ეს პეტრემ იუდასაგან განსხვავებული სახით. პეტრე დამდაბლდა, პეტრემ დაიმდაბლა თავისთავად, რაც არის საწინდარი გადარჩენისა. პეტრე მაღიარა, რომ უფლის შეწევნის, უფლის გვერდზე დგომის, მისი დახმარების გარეშე მას არ შეეძლო არაფერი, რაც იუდამ ვერ აღიარა, იმიტომ რომ მას ამპარტავნება არ მისცა ამის საშუალება. და არჩია ამას თავის დამდაბლებას, თავის უარყოფას არჩია ფიზიკური სიკვდილი და თავი ჩამოიხჩო. ამიტომ ახლა ნახეთ რა ხდება. პეტრეს მიმართავს უფალი. მიმართავს ძველი სახელით, მიაქციეთ ყურადღება. სვიმონ იონასო, გიყვარმეა უფრო ის ამაცა. პეტრეს უფლის ნათქვამში ერთგვარი საყვედური იკითხება, მიაქციეთ ყურადღება. სწორედ ის სიტყვები გაახსენა უფალმა პეტრეს, რომ ეუბნებოდა, რომ ყველაზე მეტად მიყვარხარ და ყველამ რომ მიგატოვოს და ყველამ რომ გიღალატოს, მე არ გიღალატებ შენ. ნახეთ, აი ეს იყო სწორედ ყველაზე ნიშანდობლივი. ამიტომაც ეკითხება უფალი, ოღონ მხოლოდ და მხოლოდ პირველ შეკითხვაზე უმატებს ამას. შემდეგ ორზე, როდესაც სულ სამჯერ შეკითხება უფალი, უკვე ამ სიტყვას აღარ ეუბნება. გიყვარმეა უფრო ის ამათსა. ეხლაც მეტყვი პეტრე, რომ ამათზე მეტად გიყვარვარ შენ. ეხლა, როდესაც უკვე შენ თავად ნახე, თუ რა შეგიძლია ჩემს გარეშე. და თანაც, მიაციეთ ყურადღება, შეგნებულად მიმართავს ძველი სახელით. სვიმონ იონასო, მოგეხსენებათ, რომ პეტრე, რომელიც ნიშნავს კლდეს, დაარქვა თავად უფალმა. და ძველი სახელის მიმართვით უფალი ეუბნება, რომ შენ დაკარგე პეტრე შენი ამპარტავნების გამო, ის პეტრეობა და კვლავ სვიმონად გადაიქეცი. და ეს საუბარი ემსახურება იმას, რომ სვიმონი ისევ გადაიქცეს პეტრედ. და ჩვენ ნახავთ ახლა ცოტახანში, თუ რა საოცრად მოხდება ეს. მოდი ვნახოთ ივანე ოქროპირის განმარტება. მრავალნი საქმენი არიან, რომელთა ეძიებს ჩვენგან ღმერთი, არამედ უფრო ის ყოვლისა ეძიებს სიყვარულსა მოყვასისასა. საოცარი შესავალი გაუკეთა ივანე ოქროპირმა, საოცრად დაიწყო. ბევრი რამეაო, რასაც უფალი ჩვენგან ელოდებაო და უნდაო, რომ ჩვენგან დაინახოსო, მაგრამ უპირველეს ყოვლისაო, ეს არისო, რომ სიყვარული დაინახოს ჩვენს გულშიო მოყვასისაო. რატომ? იმიტომ, რომ ღმერთი თავად სიყვარულია და ადამიანი სწორედ მაშინ ემსგავსება უფალს, როდესაც თავადაც სიყვარულში გიეს, ანუ არსებობს. და ამისთვისა უფალი ეტყვის პეტრეს, ვითარმე უკვე თუ გიყვარ, აძოვენ კრავნი ჩემნი. ამიტომაც არისო, რომ ეუბნევაო პეტრესო, თუ გიყვარვარო, პეტრე ხო ეტყვის, შენიცი უფალო რო გიყვარვარ, მიაქციეთ ყურადღება. პეტრე უკვე საკუთარ თავს აღარ ენდობა. როდესაც პეტრე საკუთარ თავს მიენდო, დაინახა რომ მოტყუდა და ვერ შეძლო ის, რაც ეგონა რომ შეეძლო რომ გაეკეთებინა. ეს ის პეტრეა, შეგახსენეთ, რომელმაც უშიშრად მახვილი ამოიღო და მღვდელმთავრის მონას ყური მოკვეთა და მზად იყო სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლაში შებმოდა შეიარაღებულ ადამიანებს, რომლებიც უფლის შესაპყრობად მოვიდა. მაგრამ დარჩა თუ არა ღმერთის მადლის გარეშე განძარცული პეტრე, საკუთარი ამბიციების ამარა. მით უმეტეს ივანე ოქროპირი შეგვახსენებს, რომ ჯერ მას სული წმინდა არ ქონდა მოპოვებული, მაშინვე სიკვდილის შიშმა ძლია და ის საქციელი ჩაიდინა, რაც ვიცით ჩვენ, ხო? უფლის უარყოფა.
და ეხლა უკვე პასუხობს პეტრე, რომ შენ იცი უფალო, რომ მიყვარხარ შენ. ნახეთ, თავის სოდნას აღარ ენდობა უკვე პეტრე. ღმერთზე უვნება, შენ იცი უფალო და მე ეს მაძლიერებს, რომ შენ იცი. აქედან გამომდინარე ვიცი მეც, რომ მიყვარხარ. იმიტომ რომ მე ვიცი, რომ შენ იცი, რომ მიყვარხარ. ცოტა ჩავხლართე, მაგრამ მე მგონი გასაგებია, ხო, რასაც ვამბობ. და ნახეთ უფალი ასე უბნება. დასტურა და ამ სიყვარულისა. როგორ უნდა დაუმტკიცოს პეტრე მე სიყვარული, ნახეთ, გზასაც აჩვენებს უფალი. გიყვარვარ პეტრე? აძოვენ კრავნი ჩემნი. მიხედე ჩემს ფარას. მიაქციეთ ყურადღება ჩემო ძვირფასებო, ეს უპირველეს ყოვლისა ჩვენ სასულიერო პირებს გვეხება, რა თქმა უნდა, მე პირველში საკუთარ თავს ველაპარაკები. მაგრამ არა მხოლოდ სასულიერო პირებს, ნახეთ. გინდა რომ დამიმტკიცო და დამისაბუთო შენი სიყვარული და გინდა რომ შენი სინდისიც დამსუბუქდეს დროთა განმავლობაში და გამოისყიდო ის სოდვა რომელიც შენ ჩაიდინე. ჩემს ფარას მიხედე. ჩემს სამწყსოს მიხედე. ჩემს გზაბნეულ ცხრებს მიხედე. ცხადია ალბათ ყოველას კარგად გესმით და ხვდები და ჩემი განმარტება არ არის საჭირო, რომ აქ ოთხფეხა ცხრები არ იგულისხმება, არამედ ადამიანები იგულისხმება. ანუ ნახეთ რას ეუბნება ჩემო ძვირფასებო, პეტრეს და პეტრეს სახით მოციქულებს და მოციქულთა სახით თითოულ სასულიერო პირს. ჩემი საქმე გააგრძელე, იმიტომ რომ უფალი ადის ზეცად მამასთან. დაქუნა დარჩეს ვიღაცა, ვინც მის დაწყებულ საქმეს გააგრძელებს. გააგრძელე ჩემი საქმე. ჩემ სამწყსოს, რომელიც მოვაგროვე, რომელსაც მე ჩემი სიტყვა უქადაგე, რომელშიც მე სიკეთის სიტყვა და თესლი დავთესე, შენ ეს თესლი ააღორძინე, წყალი დაუსხი, მოთოხნე და გააგრძელე ჩემი საქმე. ამას ეუბნება უფალი პეტრეს სამჯერ ჩემო ძვირფასებო. სამჯერ აღიარებინებს კვლავ, რომ უყვარს. და აი ამით აღუდგენს მას მოციქულებრივ ხარისხს. ხოლო რაისათვის სხვანი დაუტევნა და ამას კითხა? რატომ არის, რომ სხვა მოციქულებს არ ეუბნება და პეტრეს მიმართავსო? არამედ რამე თუ თავი იყო ყოველთა მოწაფეთა და რამე თუ ენებაცა გულსავსე ყოფად ვითარმეთ, ახოცილარს ბიწი იგი უარის ყოფისაი. იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისაო, რომ თავი იყო დანარჩენი მოციქულების და ყველანი აღიარებდნენ მას უპირატესად და მეორე მხრივ იმიტომ რაც უკვე გითხარით, რომ სწორედ პეტრეს შემთხვევა ის უფლის უარყოფა და მისი სინდისის დამშვიდებული იყო, რომ უფალმა მიუტევა და შეუნდო, ამიტომაც სწორედ პეტრეს მიმართავს. თუმცაღა კიდევ ერთხელ გეტყვით, ეს სიტყვები ეკუთვნის ყველა მოციქულს და არა მხოლოდ მოციქულს, არამედ მის მემკვიდრეებს ჩვენი ჩათვლით დღევანდელი სამღვდელოების. ვინაიდან უკვე ერთ და ორ გზის კითხა და მან იგი თავადი გამკითხველი გონებათაი მოიყვანა მოწამედ და ყვალად კითხა მესამედსა, მაშინ შეშინდა, ნუ უკვე სხვა იცა განსასწრელი მოიწევის მისედა. ხედავა, ვით არ ისწავა აღარა მინდობაი თავისა თვისისაიო. ნახეთ? ორჯერ შეეკითხა და ორივეჯერ უპასუხა პეტრე, შენ იცი უფალო, რომ მიყვარხარ. ამაზეც უსვავს ხას იონე მოციქული, რომ გამკითხველი გონებათა მოიყვანაო მოწამეთ, ანუ უფალს მიენდო და იქიდან თქვაო და დაადასტურა თავის სიყვარულიო. და მესამედაც უკითხაო, წერია პირდაპირ წმინდა წერილში, რომ შეწუხნა პეტრეო, რამე თუ კითხა მესამედო და ვინმე მარი ფიქროს, რომ შეწუხდა, იმიტომ რომ რაღაცა გაღიზიანდა ან განერვიულდა, რომ აი მესამედ რო ეკითხება, არა. ნახე როგორ გვიხსნის კარგად ივანე ოკროპირი. შეწუხდა ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ აღელდა პეტრე, რომ კიდე რაღაცა ახალი განსაცდელი ხომარ მოიწევა ჩემზე. ამიტომ ხომარ მეკითხება ამდენჯერ უფალი. იმიტომ რომ კარგადა მიხუდაო,
რომ საკუთარი თავის მინდობით არაფერი არ გამოიდოდა, ანუ მანამდე თუ არაფერს არ ეშინოდა და ეუბნეოდა, რომ მე მზადა ვარ უფალური შენთვის მოუკვდე, ეხლა უკვე შეეშინდა. რომ ამდენჯერ რომ ეკითხება უფალი, კიდევ რამე განსაცდელში ხვარ უნდა გავყო თავი და უკვე შეეშინდა. იმიტომ რომ წინ ქონდა უკვე გამოცდილება თავისი დაცემისა და უარყოფისა უფლისა. დამდაბლდა, ამიტომ გეუბნება ივანე ოქროპირი, ხედავო, ვით არ ისწავლა აღარა მინდობაი თავისათვის ისაიო. როგორ კარგად ისწავლაო, რომ საკუთარ თავს აღარ უნდა მინდობოდაო. ხოლო უფალმან მესამედ კითხა და სამგზის იგივე რქვა, რაითა უჩვენოს, ვით არ პატიოსთან დაქოს ზრუნვაი ცხოვართათვისთაი. ვით არმედ მას იქმოდა სასწაულად თვისისა სიყვარულისა. სამჯერ ეკითხება უფალიო და სამივეჯერო ერთი და იგივეს პასუხობსო. დამწყსენ ცხოვარნი ჩემნი, აძოვენ კრავნი ჩემნი და ამითი უნდაო აჩვენოსო პეტრეს და მოციქულებსო, რომ ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი და უპირატესი მისთვის სწორედ ეს არის, რომ მის ცხრებს მიხედოს მისმა მოწაფემ. რომ ამ სიყვარულზე უფრო აღმატებული საქმე უფალს არაფერი არ ქონია დედამიწაზე და ამის გამგრძელებლება ტოვებს თავის მოციქულებს. ხოლო ვითარცა ეს ერქვა, მერმე ეტყვის წამებასა მისსა, რაითამცა უჩვენა ვით არმედ არა ურწმუნო არს სიტყვათა მისთა. ამისთვისა ეტყვის, ამინამენ გეტყვი შენ, ოდეს იყავ ჭაბუკ, შეირტყ თავითვისით და ხვიდოდი. ვიდრესა გნებავნ, ხოლო რაჟამს დაბერდე, განგიპყრნენ ხელნი და სხვამან შეგარტყას და იყო სადა არა გენებოს. ანუ ამის შემდეგ, როდესაც აღუდგენს მას თავის მოციქულებრივ ხარისხს, უფალი უკვე უწინასწარმეტყველებს პეტრეს, რომ შენს წინ განსაცდელები და წამებით სიკვდილი მოგიწევს გელის. იგიც ამისთვის სურვიელიყო, რამე თუ იტყოდა სული ჩემი შენთვის დაუდვა და ამისთვის აქ აღუსრულა სურვილი მისი. გვეუბნება ივანე ოქროპირი, რომ ეს სურდა კიდევაცო პეტრესო და ეუბნება კიდევაცო, რომ ჩემი სული მინდა რომ შენთვის დავდო, ანუ სიცოცხლე გავწირო და უფალმა უთხრა, შენ მოგეცემა ამის შესაძლებლობა პეტრე, რომ შენ შენი სიცოცხლის გაწირვით დაამტკიცო ჩემი სიყვარული. ოღონდ ჯერ არა, ჯერ საქმე გაქვს აღსასრულებელი, ჯერ უნდა იქადაგო, ჯერ უნდა მოულო ქვეყნიერება, ჯერ უნდა დააფუძნო და გააავრცელო ქრისტიანობა სამყაროში და ის შემდეგ უკვე მოგეცემა აი ეს საშუალება იმისა, რომ გამოავლინო თავგანწირვით და დაამტკიცო და დაბეჭდო შენი სიყვარული. ხოლო რაი არ სადა არა გინდეს, ბუნებისა საქმესა იტყვის და ხორცთა ჭირსა, ვით არმე იძულების განიყოფვის სული ხორცთაგან. ას ნიშნავსო, რომ წაგიყვანენ იქ სადაც არ გინდაო. ნიშნავს იმასო, რომ ეს ხდებაო საერთოდ ადამიანის ხორცისთვისო ძალიან ძნელიაო სულთან განშორებაო და ძალიან მტკივნეული რამე მოგელისო. მოგელისის, რაც არ გინდაო და რაც არ უნდა არც ერთ ადამიანსო. რამე თუ გონებაი მისი მოსწრაფე იყო, არამედ ეგრეცა ბუნებით ემხილებოდა, რამე თუ არავინ დაუტევოს ულმობელად ხორცთა. ტკივილების გარეშე და განსაცდელის გარეშე ყოველთვის ძალიან რთულიაო სულის განშორება სხეულისაგანო და ეუბნება, რომ შენ კი აღტყინებული ხარ პეტრე და ძალიან გინდა, რომ ჩემთვის თავი გაწირო, მაგრამ იცოდე, რომ ტკივნეული იქნება ეს ყველაფერი და წინ განსაცდელი გელის, რთული იქნება ძალიან თავის გაწირვა. რამე თუ არავინ დაუტევოს უმობელად ხორცთა, ვინაიდან ესწრეთ განუგიეს ღმერთსა. ღვთის განგება ესეთია, რომ სულის ხორცთან განშორება არასოდეს არ არის იოლიო. და აქაცა სიტყვაი ესე, ვით არმედ სადა არა გინდეს, ბუნებითსა საქმესა მოასწავებს. ხოლო სიტყვაი იგი, ვით არმედ ოდეს იყავ ჭაბუკ, მოასწავებდა პირველსა ცხოვრებასა, ვით არმცა იტყოდა, ვით არმედ
სოფლისა საქმეთა შინა ჭაბუკი არს ახოვან, ხოლო ჩემნი საქმენი არა ესრეთ არიან. არამედ უდეს მოვიდეს სიბერე, მაშინ უფრო ისად გამოჩნდეს ახოვანება ისენი და სიკეთე, რომლისა არა იქმნას ჰასაკისაგან დაყენებაი. ჩვენი საოცარ ივანე ოქროპირი მისთვის ჩვეული ოქროპირობით განგვიმარტავს კვლავ ამ საოცარ ადგილს. ნახეთ როგორ ამბობს, რატომ არისო, რომ ახსენებსო პეტრესო სიჭაბუკესო, უდესიყავ ჭაბუკიო, შეირტყიო თავი თვისით და ხვიდოდი სადასა გენებ, ანუ შენ ჭკუაზე იყავი და რასაც გინდოდა იმას აკეთებ, ანუ სიჭაბუკეო. ფიზიკური სიძლიერის პერიოდიაო, როდესაც ადამიანს შეუძლიაო, რომ თავის ბატონ პატრონ იყოს და გააკეთოს ის, რაც უნდაო, მაგრამ ის, რასაც მე გეუბნებიო, ის სიმხნევე და ის სივაშკაცეო, რაზეც მე შენ გელაპარაკები, რასაც გამოავლენა აუცილებლად ხვალ და ზეგო, ეს უკვე სიბერეში მოგელისო და იმხელა ძალა მოგეცემაო სულიერიო, რომ ეს შენი სიბერეო და ხორცელი უძლურებაო აღარ იქნებაო დამაყენებელი, ანუ ხელი შემშლელი იმ გმირობისა, რომელსაც ჩაიდენ და აღასრულე. ხოლო ამას იტყოდა არა რაითამცა შეაშინა, არამედ განაძლიერებდა. რამე თუ იცოდა სურვილი მისი, ვით არმედ პირველიდან ესე კეთილი გულად ეღო და სახესაცა მოასწავებდა მისი სასიკვდილისას. ამას რო ეუბნებოდა უფალიო, კი არ აშინებდაო, პირიქითო ამხნევებდა და აძლიერებდაო, იმიტომ რომ იცოდაო, რომ მას აი ეს უნდოდაო, პეტრესო, უნდოდა რომ თავი გაეწირა უფლისათვისო და უთხრაო, დაუსაბუთაო, რომ კი მოგიწევ შენ პეტრე, და უფრო მეტიცო ისიც უთხრაო და უწინასწარმეტყველაო, როგორი სიკვდილით აღესრულებოდაო, იმიტომ რომ მოხდებოდა აუცილებლად მისი ჯვარზე გაკვრა. და გახსოვთ ალბათ პეტრე, როდესაც მას გადაუწყვიტეს ჯვარზე გაკვრა, პეტრე შეევედრა თავის ჯვარცმელებს, რომ მე არა ვარ ღირსი, რომ ისე გამაკრათ ჯვარზე, როგორც ჩემი უფალი აღესრულა და გეხოწებით, თავდაყირა გამაკარითო და თავდაყირა გააკრეს პეტრე ჯვარზე და პეტრე ბედნიერი იყო ამით. და უწინასწარმეტყველა ეს უფალმა, განიპყრნე ხელმი შენიო, შენ ხელებს გაგაშლევინებენ, ჯვარზე გაგაკრავენ. ესეც მოხდა. ხოლო ესე რა თქვა მახარებელმან, მეხსეულად იტყვის, ვით არმედ ამას იტყოდა რაითამცა მოასწავა, რომლითა სიკვდილითა ადიდოს ღმერთი. ანუ ივანე მოციქულიც გამგვიმარტავს და დასძენს, რომ როდესაც ეს უთხრა უფალმაო, უწინასწარმეტყველა თუ როგორი აღსასრულით ადიდებდა უფალსო პეტრეო. არა თუ მოკვდეს, არამედ ადიდოს ღმერთიო, გამგვიმარტა და ხაზი გაუსვა ივანე ოქროპირმა. კი არ მოკვდება, იმიტომ რომ სიკვდილი სულიერი ფენომენია, სიცოცხლისაგან განშორება, უფლისაგან განშორება არა. აი მხორციელი სიკვდილით ღმერთს ადიდებს და თვითონ მარადისობას დაიმკვიდრებს კუდრეთით აღმდგარ ძესთან ერთად. რამე თუ ქრისტესთვის სიკვდილი დიდებაი არს მისი, რომელსა ევნებოდის. როდესაც ქრისტესთვის კვდებიო, დიდება არისო შენთვისო. მოიქცა პეტრე, ნახეთ ეხა პეტრე დამშვიდა, პეტრე მიიღო ის, რაც მას უნდოდა. ნახეთ, სრულად მიიღო. მიიღო უპირველეს ყოვლისა სულიერი სიმშვიდე იმის გამო, რომ უფალი იხილა, უფალი მას შეურიგდა, უფალმა აღუდგინა მოციქულებრივი ხარისხი და უწინასწარმეტყველა, რომ შენ მოგეცემა პეტრე აუცილებლად საშუალება ჩემთვის სულის დადებისა, რაც მითხარი. და პეტრე ახლა უკვე ინტერესდება ივანე მოციქულით. რატო? სწორედ ავტორია ივანე ამ სახარებისა იცით, იმიტომ რომ ივანე იყო მოციქული, მოწაფე, რომელიც უყვარდა იესოს. ამაზეც ვისაუბრია ჩვენ არაერთხელ, თუ რას ნიშნავს ეს.
და მე განვიმარტავს, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ თავად იოანეს უყვარდა განსაკუთრებული თავგანწირვით უფალი და ისიც გითხარით, რომ მხოლოდ იოანე იყო, რომელიც ბოლომდე იდგა უფალთან აღსასრულამდე, ჯვართანაც იდგა, არ შეეშინა მას, რეალურად არ შეეშინა სიკვდილის, მას და მენელ საცხევლე დედებს. ამიტომაც იყო, რომ გახდა ღირსი, გახსოვთ, თქვენ გავიარეთ ჩვენ ეს ადგილები, სანამ უფალი ჯვარზე აღესრულებოდა, რომ გახდა ღირსი იმისა, იოანე მოციქული, რომ ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის შვილად წოდებულიყო და ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი მის დედად ჩაებარებინა მის ღვთაებრივ ძეს. აი ამ საოცარი ერთგულების გამო და იცის პეტრე მოციქულმა, რომ იოანე მოციქულსაც რაღაცა განსაკუთრებულს უმზადებს უფალი ამ საოცარი თავგანწირვის გამო. დანახეთ, მოიქცა პეტრე, ანუ მოიცალა უკვე სხვებისთვის. მანამდე არ ეცალა, საკუთარი თავით იყო დაკავებული, თავისი ადარდებდა. მოიქცა პეტრე და იხილა მოწაფე იგი, რომელი უყვარდა იესოს, რომელიცა მიეყრდნა სერობასა მას მკერცა მისა და რქვა უფალო, ამისთვის რა ისთქუ? სხვა თარგმანში სხვანაირად წერია, უფალო ხოლო ესე რა, ანუ ერთი და იგივეს ნიშნავს შინაარსობრივად, ანუ ამ მოწაფეზე რას მეტყვიო, ჩემზე გავიგე ყველაფერი და მადლიერი ვარ უფალო ამ ყველაფრის გამო, რაც მითხარი, მაგრამ იოანეზე რას მეტყვი? იცის რა პეტრე, რომ იოანე უყვარს განსაკუთრებულად უფალს? რაისათვის მოგვახსენა ჩვენ მიყრდნობა იგი? რატომ გაგვახსენაო მოციქულმაო, რომ ეს ის მოწაფეაო, რომელიცო მკერდზე მიეხუტა იესოს და კითხაო, რომ ვინ არიო, ვინ შენ გაქცემსო? არაცუდად ტყუილად არ გაუხსენებიაო? არამედ ამისთვის, რა ითამსა გამოაჩინა, თუ რა ზომი კადნიერებაი მიეცა პეტრეს შემდგომად უარის ყოფისა, რამენ თუ რომელი მაშინ ვერ იკადრებდა კითხვად, აც იოანესთვისა კითხავს. საოცარი განმარტება აქვს იოანე ოქროპირს. იმიტომ შეგვახსენაო ესო იოანე მოციქულმაო, რომ პეტრეს როგორი სითამამე კადნიერება ამ შემთხვევაში, კარგი გაგებით უნდა ვიგულისხმოთ ჩვენ, როგორი სითამამე და გაბედულება მიეცა პეტრესო აი ამ ყოველივეს შემდეგ, აი ამ მცირე დიალოგის შემდეგ უფალთან, როგორი სიმშვიდე და როგორი სითამამე, რომ ისეთი რაღაცა გაუბედა უფალს, რასაც მანამდე ჯვარცმამდე ვერ უბედავდა და იოანეს უთხრა, რომ მიდიო კითხეო. და ამ შემთხვევაში თავად ეკითხება, ნახე? და თავად ეკითხება სწორედ იოანეზე, რომ ამის ამბავი როგორ იქნება უფალო? ჩემი ამბავი გავიგე, მაგრამ ამის საქმე როგორ იქნება? მე ხომ ვიცი, რომ განსაკუთრებულად გიყვარს იოანე და ყველამ ვიცით. და ამიტომაც გაიხსენაო და ამიტომაც გაუსვაო ხაზიო მახარებელმაო, რომ მოწაფე, რომელი უყვარდა იესოს და მიეყრდნა მკერცა მისაო, სწორედ მას აკითხინა იქ. ხოლო გამოაჩინებს აქა სიყვარულსაცა, რომელი აქ უნდა იოანეს მიმართ, რამეთუ ფრიად უყვარდა იგი პეტრეს და ესე ჩანს ყოველსა სახარებასა შინა და საქმესა შინა მოციქულთასა. მეორე მხრივო, თავის სიყვარულსაც ადასტურებსო იოანე მოციქულის მიმართო პეტრეო. პეტრესა და იოანეს შორის ასაკობრივა დიდი განსხვავება იყო ძალიან. პეტრე მოციქულს იოანე მოციქული შვილად ეკუთვნოდა და ამიტომ შვილივით უყვარდა და მთელი სახარების განმავლობაში და საქმე მოციქულთას განმავლობაშიო ძალიან ნათლად ჩანსო პეტრე მოციქულის განსაკუთრებული სიყვარულიო იოანეს მიმართო. და ამიტომ მეორე მხრივ ეს შეკითხვა აქედანაც არის განპირობებული, რომ მართლა გული დაინტერესებდა იოანე მოციქულის ბედი როგორ იქნებოდა. და ვინაიდგან სოფლისა სამწყსოი მისცა უფალმა და წამებაი წინაიდგან მიუთხრო და სიყვარული მისი შეიწყნარა,
მერმე მან კითხა იოანესთვის ვითარმეთ, ესე არა ეგრეთვე იყო სა? როცა ნახაო, პეტრე მოციქულმარო, სამწყსო ჩააბარაო თავისი უფალმაო, ბოლომდე შეურიგდაო, თავის საქმის გამგრძელებლად დატოვაო, თავისი მომავალი აღსასრულიც უწინასწარმეტყველაო და მისი ქვეტექსტივ ამ შეკითხვისაო, როდესაც ეკითხება იოანეზეო, პეტრეო, ეს არისო, რომ უფალო, ესეც ესე არ იქნებაო, როგორც მეო? რაზეც უფალი პასუხობს, საოცარია უფლის პასუხი. უკე თუ მინდეს მაგისი ყოფაი ვიდრემდე მოვიდე, შენ და რა იარს? დამობნეველი პასუხია უფლისა. მე თუ მინდა მისი ყოფნა აქ, მანამ სანამ დაუბრუნდები. რა შენი საქმეა? დაახლოებით ესე ჟღერს ეს სიტყვები რა. ოღონდ რა თქმა უნდა ამ ტონით და ამ განწყობით არა როგორც ახლა მე ვამბობ. ანუ შენი რა საქმეა? ეკითხება პეტრეს. შენ რატომ გადარდებს ეს? შენ შენსაც მიხედე იმას, რაც მე გითხარი. რაც შენ მოგელის იმაზე იფიქრე. და იოანესთან მე ვიცი ჩემი ცალკე ურთიერთობა. და მე იქნებ მინდა, ანუ ამ იქნებ მინდაში, რასაც ეუბნება, რომ იქნებ მინდა, რომ საერთოდ სიკვდილიც არ იხილოს, მანამ სანამ დაუბრუნდები და დამხვდეს. ათასი რამე შეიძლება იგულისხმებოდეს, ანუ იგულისხმება ყველაფერი. მე ჩემი განგებულება მაქვს იოანესთან მიმართებაში. მე გადავწყვეტ მას როგორ მოვექცე და მას რა დავაკისრო და დავავალო. და შენ? შენსაზე იფიქრე, პეტრე, იმაზე იფიქრე, რაც მე გითხარი შენ, რაც შენ მოგელის პირადად. და რაც შენ ჩაგაბარე და დაგაბარე. ამაზე იფიქრე. და იოანესთან მე ჩემი საქმე მაქვს. ვინაიდან პეტრე ფრიადისა სიყვარულისაგან იტყოდა და რა უნდა მისგან განშორებაი, უჩვენებს ქრისტე ვითარმეთ, რაზომცა უყვარდეს, მისსა სიყვარულსა ვერ მისწუდების. დარქვა, უკვე თუ მინდეს მაგისი ყოფაი, ვიდრე მოვიდე შენ და რაი. კიდევ ერთი საოცარი განმარტება იოანე ოქროპირისაგან. რადგანაც პეტრემო თავისი ძლიერი სიყვარულის გამო ჰკითხაო იოანეზეო, უფალსო, ანუ იოანეს მიმართ მისი განსაკუთრებული სიყვარულის გამო, პეტრეს სიყვარულის გამო. უფალიო, ნახეთ როგორ პასუხსემს და ეუბნება. ანუ ამ სიტყვებით ეუბნება, რომ პეტრე, შენ რაც არ უნდა გიყვარდეს იოანე, აი ხო განსაკუთრებულად გიყვარს მოციქულებში. იცოდე, რომ შენი სიყვარული ახლოს მოსატანიც კი არ არის ჩემს სიყვარულთან, როგორც მე მიყვარს იოანე. ამიტომ დაწყნარდი შენ პეტრე, შენ თავს მიხედე. და იოანეს არ მე ჩემი საქმე მაქვს. ეს შენი საქმე და შენი საფიქრალი არ არის. მე როგორ მოვეპყრობი იოანეს და რას ვეტყვი მას? რა საჩუქარს გაუკეთებ და რა დავალებას მეც? შენ იცოდე პეტრე, რომ მე ვერასოდეს ვერ შემეჯიბრები იოანეს სიყვარულში და ვერს ვერავის სიყვარულში. პეტრე ამ პასუხზე ჯვარცმამდე ალბათ განაწყენდებოდა და გაგულისდებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში მშვიდად ღებულობს, იმიტომ რომ პეტრე უკვე დამდაბლებულია კიდევ ერთხელ შეგახსენებს. და განხდა სიტყვა ესეც მათა შორის, ვითარმედ მოწაფე იგი არ ამოკვდეს. და არ არქვა მას იესო, ვითარმედ არ ამოკვდეს, არამედ უკვე თუ მინდეს ყოფა იმაგისი, ვიდრე მოსვლად ჩემდამდე, შენ და რა. იოანე მოციქული, ავტორი ამ სახარებისა და სწორედ ის ადამიანი, ვისაც უფალმა მიმართა, გვეუბნება, გავრცელდა მოწაფეთა შორის ეს ნათქვამი ისევ, ანუ გაგებულ იქნა და აღქმულ იქნა მოწაფეთა მიერ ისევ, თითქოს იოანე მოციქული, ანუ ეს მოწაფე, რომელზეც უფალმა თქვა, არ მოკვდებოდა და სიკვდილს არ იხილავდა. და იოანე მოციქული თავადვე განგვიმარტავს და გვეუბნება,
არ უთქვამს უფალსო, რომ არ მოკვდებოდაო. არამედ სიტყვა სიტყვით გაიმეორა ის სიტყვები, რომ თუ მინდა მაგისი ყოფნა ჩემს მოსვლამდე, შენ რა. იხილე აქა სიმდაბლე გონებისა მის მახარებელისა, რამე თუ თქვა, გულის სიტყვაი მოწაფეთაი და მერმე განმართებს მას. ვითარმცა არა გულის ხმა იყო სიტყვაი იგი. და რამე თუ არა თქვა, ვითარმე და არა მოკვდეს, არამედ უკვე თუ მინდეს მაგისი ყოფაი, ვიდრე მოსვლა ჩემდაბლე. როგორ სიფთხილით და სიყვარულით ეკიდებაო იოანე მოციქულიო დანარჩენ მოციქულებსო, ანუ იცოდაო მათი გულის სიტყვები, რაც იცოდაო და მერე თვითონვე გაამართლაო მოციქულთა ფიქრები. ესე არს მოწაფე იგი, რომელიც წამებს ამისთვის და რომელმან დაწერა ესე. და ვიცით, რამათუ ჭეშმარიტ არ სამება იმისი, აი, სწორედ ახლა უკვე დაასაბუთა იოანე მოციქულმა, რომ სწორედ მასზეა საუბარი. რომ ვინც წერსო, ავტორი ვინც არისო ამ სახარებისო, სწორედ იმ მოწაფეზე თქვაო უფალმა ეს სიტყვები. და ვიცითო, რომ ჭეშმარიტიაო ეს ყოველივე, რასაც ამოწმებსო იოანე მოციქული. თავის თავზე ამბობს მესამე პირში. რად? რომელ სხვათა მახარებელთაგან მან არავინ ქმნა ესე, ხოლო ამან ორგზისა, აჰა ესე რა თქვა ესე. რატომ არისო სხვა მახარებლებიო არ ამბობენ ამასო? არც მათე, არც ლუკა, არც მარკოზი არ ამბობს, რომ აი ჩემი დაწერილია ეს. ეს კი ამბობსო თანაც ორჯერო. არამედ იტყვიან, ვითარმედ უკანაისკნელ ყოველთასა იწყო ამან წერად სახარებისა, რამე თუ ქრისტე უბრძან ამის და ქმნად. ამისთვის ზედაიზედა იტყვის სიყვარულს ამისა და ღაღადებს, ვითარმედ ჭეშმარიტ არიან სიტყვანი ღმრთისანი, და რომელსა არ არწმენეს, ისმინენ შემდგომი სიტყვაი და რწმენი. იოანე მოციქულმა მოგეხსენებათ, მე თავიდა როდესაც ვიწყებდით იოანე მოციქულის სახარების განმარტებას, გითხარით და შეგახსენებთ, რომ იოანე მოციქულმა ყველაზე ბოლოს დაწერა სახარება ჩემო ძვირფასებო. ისიც გითხარით, რომ დაგერ გვეუბნება იოანე ოქროპირი, რომ თავად უფლის ბრძანებით და მისი კურთხევით. იმიტომ რომ მათეს, მარკოზის და ლუკას სახარებები უკვე დიდი ხანია არსებობთ. მაგრამ გითხარით, მე თქვენ დააგიხსენით თავის დროზე და შეგახსენებ დღესაც, რომ იოანე მოციქულის სახარების დაწერის მიზან დასახულობა გახლდათ აბსოლუტურად განსხვავებული. გახლდათ ის, რომ ამ დროს უკვე იყო გავრცელებული სხვადასხვა მწვალებლური მოძღვრებები და იოანე მოციქულს უნდოდა ნათელი მოეფინა ღმერთის რაობისთვის, ღმერთის ბუნებისთვის, რომ ჭეშმარიტი სწავლება მოეწოდებინა განკაცებულ და განცხადებულ ღმერთზე ადამიანებისათვის. ამიტომაც არის, რომ საღვთისმეტყველოა მისი სახარება და ამიტომაც არის, რომ იოანე მოციქულსა წმინდა ეკლესია იოანე ღმრთისმეტყველს უწოდებს. ვინც სახარებას იცნობთ, ოთხ თავს, ალბათ ყველამ კარგად იცით და ხვდებით და ჩემგან განსაკუთრებული ახსნა განმარტება არ გჭირდებათ, თუ რაოდენ განსხვავებულია იოანეს სახარება დანარჩენი სხვა სახარებებისაგან. ამიტომაცო ხშირად ამბობსო და ამოწმებსო, რომ ჭეშმარიტია ეს ყველაფერი, რასაც მე ვლაპარაკობ და ნამდვილად უფლის სიტყვებია. რომ ვინმეს არ შეეპაროს, ეჭვი რომ ვინმე რაღაცა მოიგონა და დაწერაო. არაო, მე ვწერ ამასო, მეო მოციქულიო, რომელიც უფალთან ერთად ვიყავიო. და მერე რა რო გვიამწერო? მე ვიცი რასაც წერო და დარწმუნებული ვარო ჩემ სიტყვების ჭეშმარიტებაში, რომ ჭეშმარიტია და ღვთისაა ყველაფერიაც დავწერე. ამიტომაც არისო, რომ ხას უსვას, რომ ჩემი დაწერილია. და რა თქმა უნდა, ყველამ კარგად იცოდა, რომ იოანე უფლის საყვარელი მოწაფე იყო. და რო დარწმუნდეო იმაში, რომ ნამდვილად უფლია იოანე მოციქულის დაწერილიაო, ნახეო შემდეგი სიტყვები, იხილეო, ეს არის სწორედ ბოლო სიტყვები სახარებისა. ხოლო არს სხვაიცა მრავალ, რომელ ქმანა იესუ, რომელნი თუმცა აღწერილიყო თითოეულად, არც ამცა სოფელმან დაიტია აღწერილი წიგნები.
კიდევ მრავალი რამე იყო, რაც უფალმა მოიმოქმედა ამ ქვეყანაზეო, რომელიცო სათითაოდ რომ აღგვეწერაო, ვფიქრობო, რომ ქვეყნიერებაც კი ვერ დაიტევდაო იმდენ წიგნსო. გვეუბნება ივანე მოციქული ხატოვნად. ამის მიერ მცა საცნაურ არს, ვითარმეტ ყოველი ჭეშმარიტ არს. აქედან კიდევ უფრო მეტად ვრწმუნდებითო, რომ ყველაფერი ის, რაც ივანე მოციქულმა დაწერაო, ჭეშმარიტია. იმიტომ რომ მან ყველაფერი იცის, მის თვალწინ მოხდა ყველაფერი. ის თავად იყო შემსწრე უფლის ყოველი სასწაულისა, უფალს არ მოშორებია ივანე მოციქული ერთი წამით და ერთი ნაბიჯით მას შემდეგ, რაც დაემოწაფა მას. ამიტომ ივანე მოციქულმა, როგორც არავინ სხვა მოციქულთაგანმა, ყველაზე უკეთ იცის ეს, თუ რამდენი რამ აღასრულა უფალმა ამ ქვეყანაზე და იმიტომაც სარწმუნოა და ჭეშმარიტია მისი სიტყვა. რამე თუ რომელმან ესე ოდენ თამად საკვირველებათაგან არცაღა სხვა თაოდენ თქვა, არამედ ოდენ სიტყვის გებანი ჰურიათა მიმართ და შეურაცხებანი მათნი, ვითარმცა თქვა მან ტყუილი რაიმე. როგორ შეიძლებოდაო ტყუილი ეთქვა რამეო ივანე მოციქულსო, როდესაცო უამრავი სასწაული ჰქონდა ნანახიო და ამ სასწაულთაგანო პირიქით ხას უსვამდა იმას, თუ როგორ შეურაცხყოფდნენ ურიებიო უფალსო. და რატომ იტყოდაო ამასო ტყუილათო? და ვინაიდგან ფრიადითა გულს მოდგინებითა დაწერა, ამისთვის არაერიდების თვისსაცა წამებასა შორის მოღებად, რადგან დიდი გულმოდგინებით დაწერაო ეს ახარებაო, ამიტომაცო არც იმას არ ერიდებაო, რომ ნამდვილად გვითხრასო, რომ ჭეშმარიტად თავის დაწერილია. რამე თუ ჭეშმარიტ არს იგი და ჩვენცა უდეს ჭეშმარიტსა ვიტყოდით, არა გვეშინის ჩვენსაცა წამებასა მოღებად. ჩვენც ესე ვართო, როდესაც სიმართლეს ვლაპარაკობთო, არასოდეს არ გვეშინიაო, რომ ვთქვათ და დავადასტუროთ ნამდვილად, რომ გიბატონო ჩვენ ვამბობთ ამასო, იმიტომ რომ არ გვეშინია, ჩვენ სიმართლეზე ვლაპარაკობთო. და ხელს ვაწერთ დღევანდელი ტერმინოლოგიით, რომ ვთქვათ იმას, რასაც ვამბობთ. ნამდვილად ვადასტურებთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ სიმართლეა ის, რასაც ვამბობთ. და უკვე თუ ჩვენ ესრეთ ვიქმთ, იგი მცა არა უფრო ისად იქმოდა, რომელი იგი სულითა წმინდითა წერდა და ყოველსავე თანა იყო და ჯვარცა მასა მუნ დგა და დედაი უფლისაი შეჰვედრა, რომელ ესე ყოველი სასწაული იყო სიყვარულისაი, გაიხსენა სწორედ ის მომენტი, რაც მე გითხარი ცოტა ხნის წინ ივანე ოქროპირმა. თუ კი ჩვენც კი როდესაც დარწმუნებული ვარ ჩვენ სიმართლეში ვადასტურებთო და არ გვეშინია ამის გაცხადებისო, რა ივანე მოციქული უფრო მეტად არ იქნებოდაო კადნიერი ამ ყოველივეშიო, რომელიც სულიწმინდით იყო სავსეო, რომელიც ჯვართანას ბოლომდე ერთგულად იდგაო, ივანე მოციქულს არამხელდა სინდისი, ბოლომდე ერთგული იყო უფლისა, და რომელმაც უფლის დედა ჩაიბარა და ჩააბარა უფალმა, დატოვა მეურვედ ძედ თავისი ყოვლადწმინდა დედისა, რა თქმა უნდა იტყოდაო და დაადასტურებდაო, რომ ნამდვილად თავის დაწერილია. ხოლო თქვა, ხოლო რომელ თქვა, ვითარმეთ არცაღამცა სოფელმან დაიტია, ნუ გიკვირს ესე, ნუცა ურწმუნო ხარ, არამედ მოიგონე მიუთხრობელი იგი ძალი უფლისაი და შეიწყნარე ესე სარწმუნოებით, რამე თუ ვითარცა ჩვენ დაადვილარ სიტყვისად ქმაი, ეგრეთვე ფრიად უფრო ისად მისა ადვილარს ქმნაი, რაიცა ენებოს, რამე თუ კმა იყო ნებებაი ოდენ და ყოველივე იქმნებოდა. როდესაც ამბობსო ივანე მოციქულიო, რომ სოფელიც კი ვერ დაიტევდაო, ქვეყნიერებაც კი ვერ დაიტევდა იმ აღწერილ წიგნებსო, ყველაფერი რომ აღგვეწერაო, ნუ გიკვირსო ესო, იმიტომ რომ გახსოვდესო, რომ როგორ ჩვენთვის ლაპარაკიაო იოლიო, კიდე უფრო მეტად იოლია უფლისთვის ქმანაო, ანუ აღსრულებაო. მისი სიტყვა
დაახსრულება ერთიაო და ნუ გიკვირსო ესო სარწმუნოებით მიიღეო რომ ჭეშმარიტად ესე იქნებოდაო რასაც მოციქული ამბობსო რომ ყველაფერი რო აღეწერა რაც აღასრულაო შეიძლება მართლა ვერ დაეტიაო სამყაროსო დედამიწასო მის მიერ აღწერილი ის წიგნებიო რომელშიც იქნებოდა აღწერილი უფლის მიერ აღსრულებული სასწაულები ამით დასრულდა ივანე მოციქულის სახარება ჩემო თვითფასებო საკუთრივ ტექსტი და ჩვენ გვექნება კიდევ ორი შეხვედრა მინიმუმ ორი ოთხშაბათს როდესაც წავიკითხავთ ჩვენ სწავლებას ეს არის უკვე ბოლო სწავლება მოქალაქობისათვის საღმრთოისა და საეშმაკოისა და ანგარებისათვის ანუ გვესაუბრება ივანე ოქროპირი არჩევანზე რომელიც უნდა გავაკეთოთ ჩვენ აქ ამ ქვეყანაზე რომ რა გვინდა ჩვენ ზეციური მოქალაქეობა გვინდა თუ ამ ქვეყნიური ხრწნადი სოფლის მოქალაქეობა და ამის შემდეგ გვექნება უკვე ეპილოგი ბოლო სიტყვა რომელსაც აგრეთვე წავიკითხავთ ეს ბოლო სიტყვაც რა თქმა უნდა თავად ივანე ოქროპირის ეკუთვნის და ამიტომ უაღრესად მნიშვნელოვანია და ამასაც გავეცნობით და წავიკითხავთ ამით ჩვენი დღევანდელი შეხვედრა დასასრულს მივახლოვდა ჩემო ძვირფასებო გაგახაროთ გაგაძლიეროთ უფალმა თითოეულ თქვენთაგანი დაგლოცოთ მადლობას გიხდით ტრადიციულად მონაწილეობისათვის ყურადღებისათვის აქტიურობისათვის ჩვენს ლაივ ჩართვებში დალუცულები გახარებულები იყავით და მოგცეთ უფალმა მარხვა სინანულისა და აღდგომა სიხარულისა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ უფალმა